ახალი წლის ღამეს გამართულ იმის მსოფლიო ტურიზმის ფინალურ კონკურსზე ქართველმა მონაწილემ წარმატება მოიპოვა. ვიცე-მის საქართველო 19 წლის ქრისტინე ძიძიგური მალაიზიის დედაქალაქ კუალა-ლუმპურში მის პერსონად დაასახელეს. 43 გოგონიდან ის 15 საუკეთესოში გავიდა კონკურსის ფინალამდე კი გოგონებმა მალაიზიაში სამი კვირა გაატარეს. საკმაოდ დატვირთულ რეჟიმში სხვადასხვა ფოტო და ვიდეო გადაღებები შედიოდა. ახალგაზრდა მოდელი ქრისტინე ძიძიგური მეორე ქართველია, რომელმაც მის ტურიზმის საერთაშორისო კონკურსზე წარმატებას მიაღწია. საინტერესო იყო ეს სამი კვირა ჩემთვის, მოსამზადებელი პერიოდი, ბოლოს ფინალი, ასევე ქრისტეშობის წინა ღამეს ჩატარდა ტალანტ შოუ, იქაც მივიღე მონაწილეობა. რაც შეეხება კონკურენციას, 43 ქვეყნიდან იყვნენ ულამაზესი გოგონები მოწვეული. ძალიან მოხარული ვიყავი, როდესაც ბოლოს ფინალზე გამოაცხადეს მის ჯორჯია და მე მერგო წილად ეს ნომინაცია.